გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით. რამდენიმე დღის წინ დავპოსტე ვიდეო მეთოდზე ჩამოდის სცენიდან. და ეს მეთოდი ძალიან ძველი მეთოდი არის და მე ჩემებურად გამოკეთებული მაქვს ჩემ პრაქტიკაში უკვე ბევრი წლებია. დაახლოებით ესე 4 წლის წინ ჩემს ერთ ახლობელს ვასწავლე, რათა თავი გამოეყვანა დაძაბული და არაფრის მომცემი სიტუაციიდან და მას ისე მოეწონა, რომ მე სხვას მოუყვა, შემდგომი მან თავის მეუღლეს და ბოლოს ხუმრობით ჩემთან მოვიდა ისევ ეს ამბავი, რომ ერთ-ერთი დისკუსიის შემდეგო მეუღლეზე მან განაცხადა, რომ აი ახლა მე ჩამოვედი სცენიდანო. დიახ, ეს არის ნამდვილად იოლად დასამახსოვრებელი და ძალიან ეფექტური მეთოდი და აქ ცნობილი დიზაინერი ვოლფგანგ იუპი, შეიძლება თქვენთანაც არის ცნობილი, მას ყავს ასევე ცნობილი დიზაინერი ქალიშვილი იეტე იუპი და მათ ჰქონდათ ძალიან ულამაზო გარჩევა, საჯარო გარჩევა სახლთან. მემკვიდრე იყო მამა, ესე იგი ბებიის სახლთან დაკავშირებით და მან ეს საჯაროობა დაამთავრა ისე რომ ინტერვიუში თქვა, რომ მეო იქ სინათლე გამორთე და გამოვედი სიტუაციიდანო. ისე რომ სინათლის გამორთვა და ადგილის დატოვება, სადაც ჩვენ თავს ხირსეულად არ გვგრძნობთ, აქ ეტყობა ისეთ საზოგადოების რიგ წრეებში ინტენსიურად გამოიყენება და თქვენც გისურვებთ, რომ ეს მეთოდი გაითავისოთ და აი რა მიზანიც მე მქონდა აი დღეს მანიპულატორი ჩვენს გვერდით. აი ეს ჩამოდის სცენიდან ეს მეთოდი სპეციალურად დავპოსტე მანამდე, რომ აი ეს თემა გამეშალა. ეხლა მანიპულატორის სიტყვა ცოტა კი არა ძალიან უარყოფითად ჟღერს, მაგრამ ჩვენ ფსიქოლოგიაშიც ამ ტერმინს ვხმარობთ, ამიტომაც მისი შერბილება არ გამოვა. მე მინდა ყურადღება გაგიმახვილოთ, რომ სუბუქ მანიპულაციებზე, რომ ბევრი ადამიანი იყენებს მანიპულაციებს სოციალურ ქსელებში, ურთიერთობებში. იცით, ეს მეთოდი არის მიმართული, რათა ჩვენ არა მარტო მცდარი ინფორმაცია მოგვაწოდონ, არამედ ჩვენი ფოკუსირებიდან, ან ჩვენი თემიდან გამოგვიყვანონ, თავზე აგვიბნიონ. მე წლების 10 წლეულებიდანაც თითქმის უმეტესი ნაწილი ჩემი ცხოვრების დარწმუნებული ვიყავი იმაში, რომ არც ერთი ადამიანი სხვა ადამიანს შეგნებულად არ ავნებს. რასაკვირველია ხა ჩემმა ამ დამოკიდებულებამ ასევე ძალიან ბევრი პოზიტიური გამოცდილება და ძალიან ბევრი პოზიტიური ენერგია, სამყაროს საჩუქარი ადამიანების სახით, ურთიერთობების სახით მომიტანა, იმიტომ რაზეც ხარ ფოკუსირებული, რაც შენში გაქვს, იმას იღებ, მაგრამ ისიც უნდა ვთქვა, რომ რიგი მწარე გამოცდილებებიც მაჩუქა. და თქვენ ალბათ გახსოვთ ერთ-ერთ ვიდეოში მაქვს მოყოლილი, რომ ერთი ბრძნული მოთხრობა და უხსნის მოხუცებული ბავშვს, რომ თითოეულში არის ცხოვრობს მგელი, თეთრი და შავი და თეთრი არის სიკეთის და შავი კი ბრუტების სიმბოლო და ჩამოუთვლის ამასთან დაკავშირებული თვისებებს და ყოველთვის ჩვენი ქცევა დამოკიდებულია იმაზე, თუ რომელი მათგანი გაიმარჯვებსო და კი მაგრამ რომელი გაიმარჯვებსო ბავშვი ეკითხება და რომელსაც შენ კვებავო. ამიტომაც არის საჭირო პოზიტივზე ფოკუსირება, მაგრამ ამ შავ-თეთრ სამყაროში, რომელსაც კიდევ უამრავი ფერები აქვს მათ შორის, მაინც არ უნდა დაგვავიწყდეს ჩვენი უსაფრთხოებისათვის, რომ ჩვენი უპირველესი მოვალეობა არის ჩვენი თავი ვამყოფოთ სინათლეში, სიყვარულში და ეს ნიშნავს, რომ ჩვენ შეგნებულად უნდა გამოვერიდოთ
ან შეგნებულად უნდა მართოთ ჩვენთან ახლოს მდგომი ადამიანების, ან თუნდაც სოციალური ქსელი იყოს, ან ცხოვრება, მათი ენერგიები და ასევე უნდა შევძლოთ მათი манипуляციების გაშიფრვა, თუ არიან ასეთები და ასევე შესაბამისი სტრატეგია გქონდეს, თუ როგორ ვიქცევით, როცა გვცნობთ, რომ ვინმე манипуლირებს. მოდით მე სოციალურ ქსელში გავრცელებული манипуляციების ჯერ რამდენიმე მაგალითს მოგიყვანთ და კონკრეტებისათვის. იცით, მე გავეცეს შემთხვევით მომხდა თვალში და აბონირება გავუკეთე გვერდს, რომელიც პატრონით არის ადამიანი, რომელიც ჩანს, რომელსაც აქვს ცხოვრებისეული გამოცდილება და ასევე არის პროფესიით ეკონომისტი, როგორც ჩანს. და ძალიან სასიამოვნო, ძალიან საქმიან, ძალიან ფაქტებზე დაყრდნობილ პოსტებს დებს, თანაც იცით ისე, რომ არც თავის არავის არ ახვევს, ვინმეს თავზე არ ახვევს, აი სწორედ ის იმ ფორმით, რომელიც მე სიამოვნებს და მის პოსტებს კითხულობ ხოლმე. და ერთი პოსტის ქვემოთ აი ასეთი რაღაც წავიკითხე. მან და რაღაც აქტუალურ მოვლენაზე, ეკონომიკურ მოვლენაზე დადო პოსტი ფაქტებით და ასევე თავისი მოზომილი აზრით. და მის ამ პოსტის ქვემოთ უწერს ერთი ქალი. უწერს, რომ სამაგიეროდ მოხუცები და ბავშვები ნაგავში იქექებიან და მე წეს ასეთ რაღაცასაც კი წერს, რომ დებილები ვგონი ვართო ამ უმწეოებსო. ეხლა იცით, მე ამ კომუნიკაციიდან გავიგე, მათ კომუნიკაციიდან, რომ ეს ქალიც თუნდაც ყოფილა ეკონომისტი. და ერთმანეთს ეტყობა იცნობენ. ეხლა თქვენ ნახეთ, არის საჯარო პოსტი და არის სულ სხვა თემაზე შენეჭრები, სულ სხვა თემით და თანაც დრამა თემით. აი ეს ამაგალითის მოყვანა ითვლება ძალიან დაბიო манипуляციის მაგალის შემთხვევად, რომ შენ იღებ ბავშვების და მოხუცების თემას, საერთო არაფერი არ ქონდა პოსტთან. რატო ეჭრები ამ თემით და გარდა მაგისა, ახლა შემოდის კიდე მსხვერპლის ამბავი, რომ ისე კი აბა როგორ ეს სიტყვა თვითონ რასაკვირველია, სასწაულად არ მიყვარს, არასდროს არ ხმარობდი ჩემთვის. ადამიანი, რომელიც ამ სიტყვას ხმარობს, აი ჩვენ საერთო არ შეიძლება გქონდეს ჩემი აზრით, საქართველოში ყოფნის დროსაც იყო ეს სიტყვა ჩემთვის აბსოლუტურად ტაბუ და უსიამოვნო სიტყვა. და შემდეგ ეს კიდევ ერთ ხო რა არის ახლა ამის მიზანი? ამის მიზანი არის შეგნებული ან შეუგნებელი, გაცნობიერებელი ან გაუცნობიერებელი. ახლა მე ამ ქალბატონს გულში ავზივარ, არ ვიცი მან მისთვის ის აცნობიერებს, რას აკეთებს, შეიძლება აცნობიერებს, შეიძლება ვერც აცნობიერებს, აკრეფილი აქვს მისი ამ სოციალიზაციის პერიოდში, პროგრამაში უზის აი ასეთი ქცევა, რადგანაც ალბათ შეამჩნია, რომ სულ პირად ურთიერთობებში ამას წარმატება მოაქვს, შეგიძლია ვინმეს უკან დაახევინო, ან ვიღაცა რაღაცა გადართო, რომ აი საწყალი ბავშვები და უკვე იმას აღარ ახსოვს სისტემა, რაზეც ლაპარაკობდა. ეს არის ასევე პირადულ ჩხუბში ძალიან გავრცელებული მეთოდი, რომ შენ შემოგაკ რაღაცა დრამა ელემენტი, ან კიდე ამბობ, რომ აი მე ეს მაწუხებს, ეს მტკივა, ანგარიშს არ მიწევენ, ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის манипуляციები. манипуляციები, რომელიც გათვლილია სხვა ადამიანის გონების დაბნევის და მის უხერხო მდგომარეობაში ჩასაყენებლად. და ეხლა იცით, ეხლა მომენტი არის ის, რომ თუ ჩვენ კაცრავად თუ ჩვენ როგორ უნდა მოვიქცეთ აი ასეთ შემთხვევაში. აი ასეთ შემთხვევაში ახლა თუ სოციალურ ქსელში, შეიძლება ითქვას გარიდება სჯობდეს, იმიტომ საერთოდ არ უნდა იმუნიტეტი გამოიმუშავოს ადამიანმა, ყურადღება საერთოდ არ მიაქციოს.
და ამ შემთხვევაში ეს ბატონი ასეც იქცევა. ეს ხო დაუწერა, ახლა შემდეგ კიდე უწერს ასეთ რამეს. 21 საუკუნეში რომ ქვის ხანაში დაუბრუნდით. თვითონ ეს სიტყვა თვითონ ეს წინადადება ტყუილია ჩვენ ქვის ხანაში არ დაბრუნებულოთ, მაგრამ თვითონ შეიძლება აქვს შეგრძნება თვითონ ბრუნდება არის დაბრუნებული ქვის ხანაში. რამდენი მშობიარე მოკლეს უცოდინრობით. საქმე ლაპარაკის ნაცვლად. დღეს აღარავენ ტყუდება. ესე იგი ალბათ ნუ რაღაც ცოტა აქ როგორც ჩვენ ვამბობთ ძალიან ისეთი ინტელექტუალური პოსტი ეს არ არის. მაგრამ მე მაინც გავოცდი, აი ტონიც არ მომეწონა, მაგრამ აი ნახეთ, შემოაქვს მეორე დრამა თემა. მე ვერ ვიტყვი რომ ეს როგორც უწერდა, ესე იგი ნიშნავს რომ ადამიანმა უკვე რაღაცა დიპლომიც აქვს, ესე იგი ეკონომისტი არის, კიდევ ერთი მაგალითი იმის რომ დიპლომის ქონა და რაღაცა სპეციალობის შეძენა არ ნიშნავს რომ ჩვენ ან ლოგიკაში ვართ ძლიერები და აღარ ვამბობ კიდე ახლა აი ესე იგი манипуляციები. რომ თითქოს ეს არ იყოს საკმარისი, ახლა ამ კაცმა რა უნდა უპასუხოს? ღმერთმა ყველა მშობიარე დაიბაროს, მაგრამ აი რა უნდა უპასუხოს ეს მისი თემა არ არის და ვერც პასუხს ვერ გასცემს. ესე იგი, შეგნებულად არის ვფიქრობ არჩეული, ან ინტუიციურად, როცა უკვე გავარჯიშებული ხარ აი ამ მეთოდში და უკვე გათავისებული გაქვს, ან შეგნებულად რომ ეს კაცი რომელიც თავის თემაზე მსჯელობს, აი შეაცბუნოს რომ მან უკვე დაწერილი აქვს ხო პოსტი რაღაც ისამს, მაგრამ აი რა გინდა რაზე ეჭრები, ხო მიზანი ხო გინდა ადამიანს და აი ესე იგი ნეგატივით, ბრალდებებით, რომ დანაშაულის შეგრძნების პროვოცირებით, რომ ადამიანს უსიამოვნო განწყობილება შეექმნა. აი რას ემსახურები ამ დროს. კიდევ რამდენიმე მაგალითი რახან მარტო 2-3 დღეში იმდენი მაგალითები დამეგროვდა თქვენ ახლა თავს არ შეგაწყენთ, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო მაგალითი არის. და ეს მგონი ისევე ეს ამ ბატონთან იყო ეს შემთხვევა, როცა მან დაპოსტა რაღაცა აქტუალური სიტუაცია, ბევრი აი რა მოხდა მსოფლიოში, ჩამონათვალი იყო და აქ ამ ჩამონათვალიდან მან მას ეუბნება ვიღაცა რომ უკაცრავად დარწმუნებული ვარ ტრამპზე ამდენი ამერიკაში არ ლაპარაკობენ. არა ერთი წინადადება აქვს, ერთი პატარა აბზაცი აქვს მიკუთვნებული მთელი გრძელ პოსტში. მით უმეტეს იმედს არ ამყარებენ. კაცი ერთ-ორ წინადადებას წერს ამ ხელა პოსტში და თვითონაც დაუწერა მე ეთყობა გულმა არ მოუთმინა რომ ეს მე არ მიყვარს ეს მიკორცევებულია და კონტექსტიდან ამგდებული კომენტარებიო დაუწერა და თანაც ნიშნის მოგებითო ან მენტორული ტონითო ეს კაცი განათლებული თავაზიანი ადამიანია. მე ვფიქრობ რომ ესეთი ბევრი არ არის სოციალურ ქსელში სუმცირე და ეჭრები და აი ამ ფორმით ახლა თითქოს წინანდადება თითქოს უძდელო სიტყვის კი არ ხმარო, მაგრამ როგორც ესე მენტორული ტონი თითქოს შენ რაღაცა იცი. ეგეც არის რომ დააკნინო ადამიანი. არ ლაპარაკობენ ესე. მეთქი დაუწერე და ძალიან მომიწონეს მკითხველებმა რომ ამერიკაში, გერმანიაში და ყველგან ტრამპზე ლაპარაკობენ, ნუ ენდობით თქვენს რწმენებს მეთქი. დაუწერე და ამ მე ვიფიქრე რომ კარგი ახლა მოდი ამ ადამიანს გადავხდი მადლობას თავის საინტერესო პოსტებისთვის მეთქი და ფოტოშურის რამდენიმე ადამიანმა მადლობა გადაუხადა და ეს არის ასევე პასუხი აი ასეთი манипуляტორებისათვის რომლებიც ცდილობენ შეიტანონ რაღაცას თარმონილ სიტუაციაში არავინ არავის არ ლანცხავს არ განსჯის არის უბრალოდ ინფორმაციული გაცვლა და შენ ამ დროს აი ამ ნეგატივით რა გაწუხებს იქ შენ
თუ პროვოკანტი თუ რას ვეძახი თუ არ ხარ, მაგრამ ესეც არის მანიპულატორის სტრატეგია. და კიდევ ერთი პატარა მაგალითი მაქვს, რომელსაც ეხლა გაგაცნობთ. მე ვარ ფსიქოლოგების ჯგუფში, ფსიქოლოგიის მოყვარულების ჯგუფში უკაცრავად. და იქ საინტერესო პოსტები იბეჭდება, რომლებსაც მე ხანდახან როცა დრო მაქვს და დავინახავ, სიამოვნებით ვკითხულობ და ასევე რჩევასაც ვაძლევ ხოლმე, თუ დრო მაქვს და თუ ჩემს თემებს შეესაბამება. და ვიღაცამ ითხოვა რჩევა თავის ნარკო დამოკიდებული ძმისათვის. მოკლედ ინფორმაცია უნდა და ჯერ და ბევრმა დაუწერეს თავიანთი გამოცდილებაც, ანუ ახლობლების გამოცდილებაც და სხვადასხვა გზები. და ერთ-ერთი იყო, რომ უთხრეს, რომ აი აქ ამ თავზე არის ეს მონასტერი და აი ეს თუ მზაობა აქვს თქვენს მას, ბერებს შეუძლიათ დაეხმარონ. და აი ამ პოზიტიურ მართლა ის რომ უნდათ რომ ყველას რომ დაეხმარონ ამ ადამიანს მიაწყდონ ინფორმაცია შემოდის აი ასეთი კომენტარი და ადამიანისაგან რომელსაც არის თავისი ნამდვილი სახელი და გვარით და აცხადებს ასეთ რამეს ეგ ბერები არიან დღეს მაფიოზებად რომ სხედან ანაფორას ამოფარებული მაგათ დაიწყეს და სად მიიყვანეს ეკლესია ვხედავთ სახელის ნიშნით ხო ეხლა ბუნებრივი არის ესეც არის მანიპულატიური პოსტი ეს არ არის აზრის გამოთქმა აზრის გამოთქმა არის რომ ჩვენ გამოვთქვამთ აზრს იმ თემაზე რასაც ლაპარაკია როცა ჩვენ ჩავეჭრებით და აი ამ ჩვენ თემას შეგვაქვს სათხაცა ყოველთვის ვართ მანიპულატორები და თანაც უარყოფით არის ესე იგი ეს არის პოსტი მიმართულია ის სარგებლობს შემთხვევით და მთლიანად ეკლესიის წინააღმდეგ არის მიმართული ეს პოსტი და მე არ გავატარე და ჩავეკითხე რომ მოთხარ თქვენ შეგიძლიათ პირადად იცნობთ ასეთ საშინელ ბრალდებებს რომ ავრცელებთ მეთქი და ამტკიცებთ ამას სასამართლოზე და შევახსენე რომ ყველა ქვეყანაში არის და რომ დანაშაულებები ცილისწამებები ეს დასჯადი არის და ასე შემდეგ და პასუხად ვიფიქრე იგება უკან წაიღოს ან სულ წაშალოს და პასუხად მიწერს და ესეც არის მანიპულატორების სტრატეგია. მათ ისინი არ მოიფუთიშებენ, ისინი უკან არ წაიღებენ, ისე თუ მიყვებიან აი ამ თავიანთ შინაგან პროგრამას ან გეგმას, ან ორივეს ერთად. კი, მასეთებმა მოკლეს ტურისტით სემით, მასეთმა ბერებმა არ გაგიგიათ, ესეც ნახე და უთითებს ახლა იმ მონასტერს კი არა რომელზეც თვითონ დაიწყო ლაპარაკი, არამედ სულ სხვა გეოგრაფიულად, სულ სხვა ადგილზე მდებარე ასევე ცნობილ მონასტერს. და თან მე მოძღვრავს რომ მეძეგლებით ერთი და ცოტა გონებად ამუშავეთ. ხო და მე მაქვს ეგეთი დღებიც და მაკარგვინა მოთმინება მე ვთხარი თქვენ ხართ ბოროტი ცილისწამებელი ადამიანი და ამ პოსტებს შევინახავ და უნდა აგოთ პასუხი თქვენს ამ ლაპარაკზე მეთქი, იმიტომ აი ნახეთ თქვენ ჯერ დაიწყეთ მონასტრიდან, ერთი მონასტრიდან იქ და რომ ჩაგეკითხეთ, მე სხვა მონასტერზე გადახდით მეთქი და ეს არის მანიპულატორის სტრატეგია. აი თუ თქვენ ერთ თემაში მას ასე პასუხისგებას მოსთხოვთ, ის პასუხისგებას არ იღებს თავის აქციაზე. მისი პროგრამა არის რომ არეულობა შეიტანოს ქაოსი, შეიტანოს და შეგნებულადაც და შესაძლებელია ეს მოხდეს ის უბრალოდ არ არის აუცილებელი რამე კონკრეტული მიზანი გქონდეს, მაგრამ ზიანი ორივე შემთხვევაში ძალიან დიდი არის. და აქედან გამომდინარე, აი ისევ ეს ფიქრობ რომ მიზანი ამ შემთხვევაში იყო ეკლესიისადმი მისი დამოკიდებულება. ესე იგი, რაღაც კონკრეტულ სიტუაციასაც უკვე ვეღარ მიყვება, მაგრამ სურს რომ ეს ტალახი ესროლოს ეკლესიას.
რა არის ეხლა ჩვენი სტრატეგია ამ შემთხვევებში? ჩვენი სტრატეგია არის ის, რომ მე როგორც ჩავეკითხე, ვთქვათ, რომ შენ წყარო მინდა, თანაც წყარო ისეთი, რომელიც ეყრდნობა ფაქტებს. და ამ შემთხვევაში ნახავთ, რომ სტრატეგია შეიძლება უბრალოდ სხვაგან წაიყვანს ეს წყაროს მოყვანის ის ფაქტებით მოლაპარაკე ადამიანი არ იქნება, იმიტომ ფაქტებით მოლაპარაკე ადამიანი და ლოგიკის მქონე და კიდევ სულზე ძარღვის მქონე ადამიანი სულ მცირე მიხვდება, რომ ამ თემაზე არის კომუნიკაცია და მე ხა ჩემი რა სხვა თემას რატო ვაგდებ? აი რა მიზანი მაქვს რომ ვაგდებ ამ თემას? ვიღაცის დახმარებაზეა ლაპარაკი და იმას კი არ ვეხმარები, აი ჩემ ამ მთელ ყურადღებას, ამ საზოგადოების ყურადღებას ჩემსკენ ვიზიდავ. აი ნახეთ, უკვე აღარ დაგვავიწყე ჩვენ რომ ლაპარაკი ადამიანზე, რომელიც დახმარებას ითხოვს, ჩვენც ყველა დაგვაკავა და ეს არის ასევე მისი მიზანი, რაც შეიძლება მეტმა გაიგოს ის ინფორმაცია, რაც გაჟღერებაც უნდა ეკლესიაზე და რაც შეიძლება მეტმა გაიგოს ნიშნავს, რომ რაღაცა ალბათობა იმის, რომ ასევე მეტი დაიჯერებს, ასევე დიდი არის. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ეს აი ამ კატეგორიის ადამიანი და მე ძალიან ბევრს ხედავ სოციალურ ქსელებში, ძალიან მებევრებიან. ეს ადამიანი პირად ურთიერთობებში და მეგობრობებში რა ზიანის მომტანი შეიძლება იყოს. იმიტომ იმას ხო მარტო ეკლესიის მიმართ არ იჩენს ამ თავის უნარს. აუცილებლად გამოიჩენს უნარს. ვისთა სულ ერთია და იქნება ძმარძალი, დედამთილი, მეუღლე თუ მეგობარი ქალი, თუ მეზობელი, აუცილებლად გამომჟღავდება მისი ეს უნარი. და ამიტომაც თუნდაც რომ სოციალურ ქსელებში აქტიური არ ვიყოთ და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იდეა არის, რომ ეს აქტიურობა შევამციროთ და ჩვენი ნერვები დავზოგოთ. აუცილებელი არის ჩემი აზრით, რომ მეტი დაკვირვება ვაწარმოოთ ჩვენს გარშემო სამყაროზე. აი ეს შემოჭრები, ეს გადართვები, ეს თავის შეცოდებები, ეს ან კიდევ რაღაც დრამა სიტუაციების გაჟღერება, რომ აი ვიღაცა ესე დღეში არის, ესე უჭირს და ასე შემდეგ. რას ემსახურება? ემსახურება მხოლოდ ნეგატივს და ემსახურება ადამიანების ჯერ საკვალის აბნევას და მერეც ტყუილების, ცილისწამების საშუალებით ეს ფაქტიურად დაშადი არის. ნებისმიერ ქვეყანაში ეს არის დაშადი და საქართველოშიც არის, იქნება აუცილებლად და ამიტომაც ჩვენ ამ კითხვის დასმის შემდეგ აუცილებლად ამ პიროვნებას უნდა უთხრათ თუ რა შედეგები მოყვება, შეიძლება მოყვეს მის საქციელს. მე ამას უკვე თუ თუ დავინახე თუ თვალში მომხვდა და ეხლა ისე ხშირადაც აღარ მომხვდება თვალში, რადგანაც ვამცირებ იმ შესაძლებლობას, მაგრამ ვაჟღერებ და ვამბობ, მაგრამ აი პირად ურთიერთობებში, მეგობრობაში ან მეზობლობაში ჯობია რომ უთხრათ რომ თქვენი პოსტი არის თქვენი ნათქვამი არის მანიპულატიური. ჩვენ რო ვეუბნებით თქვენ ხართ მანიპულატორი, ეს არის შეურაცხყოფა იმ ადამიანისათვის, თუნდაც იყოს ის მანიპულატორი, ის მიიღებს შეურაცხყოფად, მაგრამ ჩვენ რო ვეუბნებით ის რაც შენ თქვი არის მანიპულატიური. ის რასაც შენ მეუბნები არის მანიპულაციის მცდელობა ჩემზე. მე საქართველოში გაკეთებული გამოცდილებიდან, იმიტომ აქ ეს მანიპულაციები და აი რასაც ახლა ვყვები არის გრძნეულის, რომელსაც თავისი უზარმაზარი დადებითი მხარე აქვს, მაგრამ მისი ჭრილოვანი გამოვლინება. აქ რადგანაც ეს არქეტიპი ძალიან ნაკლებია და ასევე ძალიან ისეთ დათრგუნულია და არტემისი მას გასაქანს ძლიერი არტემისი თავის პოზიტიურ განვითარებაში მყოფი არტემისი მას არ მისცემს გამოვლენის და განვითარების საშუალებას და მას მოაქცევს იმ წესებში, რომელიც მისთვის მნიშვნელოვანი არის.
მაგრამ აქაც არის შემთხვევები, შემიძლია საკმაოდ ვილაპარაკო, მაგრამ შედარებაც არ არის. აქ თუ 10%-ია, რასაც აღვიქვამ ასეთი რამ, არის საქართველოში არის ფაქტიურად ყოველი მეორე ქალს აქვს ან ძლიერი ან წამყვანი არქეტიპი, ფიქრობ, ჩემი დაკვირვებით გრძნეული. და აი ეს манипуляციები და აი ამ რაც მე გამოცდილება გავაკეთე, აი ამან გადამაწყვეტინა ის, რომ დაფიცებული მაქვს, აი ჩემთვის წესი, როგორც მოცემულობა არის, რომ მე სხვის მოტანილ ნალაპარაკებს სიტყვას, რომ აი ჩემზე ეს თქვეს, ეს ილაპარაკეს, არ ვიჯერებ, არ ვენდობი, არც ურთიერთობებს არ ვაფუჭებ, არც ამ ადამიანს სიტყვას არ ვუმახ. აი ეს მაქვს ეს რადიკალური ქცევა მაქვს და თანაც თუ ვინმე მიყვება მაგალითად თუნდაც პოლიტიკოსი რომელიც მე არ მომწონს არ მასზე მიყვება რაღაცა ისტორიას ვეუბნები რომ აი მე მინდა წყარო ვნახო და ფაქტი ვნახო სხვანაირად არ ვიჯერებ და თუ რაღაცა დავიჯერე, ისიც მასაც მადლობელი ვარ, თუ ეს იმ ინფორმაციას შევასწორებ, იმიტომ რომ ეს ყველა წესიერ ადამიანს უნდა უნდოდეს, რომ არ გაავრცელოს მთავარი ინფორმაცია, არ დაიჯეროს ის, რაც სინამდვილეს არ შეესაბამება. გერმანიაში მოხდა ძალიან საინტერესო რამ და რაც მეუთითებს ასევე, რომ ასეთი რამ, აი ხმების გავრცელება, რასაც ჩვენ ჭორებს ვეძახით, რომელსაც უზარმაზარი ზიანი მოაქვს, როცა ადამიანს უგონებენ რაღაცას, რაც არ იყო და ამას იჯერებს საზოგადოება, რადგანაც მოგეხსენებათ ნათქვამია, რომ კვამლიო ცეცხლის გარეშე არ არსებობს და ეს გერმანულადაც არის ესა თქმულება. შტაინმაიერის წინ იყო პრეზიდენტი ვოლფი და მას ყავდა მეუღლე, რომელიც არის ძალიან მაღალი ლამაზი ქალი. მოკლედ, მის მეუღლეზე, მისი პრეზიდენტობის დროს გავრცელდა ჭორი დაარქვით თუ რა, გუგლში რომ ჩაგეხედა და სახელი რომ აგეკრიფათ პრეზიდენტის სახელი ან მისი ცოლის ხო ბუნებრივია, გამოვიდოდა რომ მას უმუშავია ესკორტის ქალად, ესკორტის გოგოთ თან ისეთი ძვირად ეს მდიდარი კლიენტებისათვის ხო. ესეთ დაკონკრეტებით. არადა ცნობილია სად გაიზარდა, რომელ სკოლაში დადიოდა, გერმანია მართალია დიდია ვიდრე საქართველო, მაგრამ აქაც არაფერი იმალება. და ეს ინფორმაცია ყველას გაუკვირდა, მაგრამ იმდენმა ბლოგერმა დაწერა, გაავრცელა, რომ მთელ ინტერნეტში გავრცელდა, მე სხვა ენოვანმა ინგლისურენოვანმა გადაცემებმაც აიტაცეს, ბუნებრივია გავრცელდა იმიტომ, რომ ქმარი პრეზიდენტი ჰყავდა. და წარმოიდგინეთ, შვილები უკვე მასაკში არიან, რომ დედაზე ამას კითხულობენ და გერმანიის ერთ-ერთი გაზეთი, რომ მიიპატიჟეს ოფიციალურად ინტერვიუს თხოვეს, მათ ამ ქალს დაუსვეს კითხვა, რომ თქვენ მართლა ხართო ექსკორტს გოგოთ ნამუშევარიო? წარმოგიდგენიათ და შემდეგ მან დაიწყო პროცესი თავისი რეპუტაციის და სიმართლის დასადგენად და ამ დროს იცით ნაწილს თითქმის ნახევარზე მეც არ ეჯერებოდა რომ ეს სიმართლეს დაადგენდა რადგან ამ ნაწილს ჯეროდა კიდეც ალბათ გულში რომ ეს ალბათ რა იყო ალბათ რაღაცა თორემ რატომ მაგრამ გერმანული აკრებულობით რომ გამოიძიეს ეს საქმე, რომ მიყვნენ როგორც გორგავს რომ მიიღო ბოლომდე, აღმოჩნდა, რომ დასაწყისში იყო ერთი მოხუცებული ბლოგერი. ასაკში შესული კაცი, რომელსაც ვოლფი არ მოწონდა პოლიტიკური მოსაზრებების გამო და მისთვის რომ ევნო აი თქვენ წარმოიდგინეთ, მისთვის რომ ევნო, მან თავისი სიბრასის ვენტილის, სხვა ვენტილი ვერ მოუძებნა და დაწერა, რომ მისი ცოლიო ესკორტის გოგოთ მუშაობდაო და თვითონაც არ ელოდა თავის ბოროტ წინადადებას, აბა სხვა რა უნდა დავარქვათ. თვითონაც არ ელოდა, რომ ეს ამბავი ესე გავრცელდებოდა. იცით, ეს წინადადება, რომ ბოროტი იყო და მისი პატრონი რომ ნამდვილად ბოროტებას ემსახურებოდა, ეხლა ამ
სიტყვა მე და თქვენ არ უნდა შეგვაშინოს, უნდა ყველაფერს თავის სახელი დავარქვათ. რატომ იცით? როცა ეს ამბავი ესე გახმაურდა, როცა ამდენი ტანჯვა თვითონ ძალიან დაიტანჯა ეს ქალი და ძალიან რთული სიტუაცია ჰქონდა ოჯახში. შეიძლება ქმარსაც ეჭვი შეეპარა. ისინი მერე დაცილდნენ ერთმანეთს და კიდევ შეერთდნენ. ისე დაახლოებით გონი 2-ჯერ თუ 3-ჯერ დაცილდნენ და ისე ერთად არიან როგორც ვიცი. და მაშინ ეს პირველი დაცილება იყო, მან მიატოვა ქმარი როგორც გაჟღერდა. იცით, აი ამ დროს მაინც როცა ხედავ რამხელა ზიანი მიეყენა უდანაშაულო ადამიანს, უნდა გქონდეს გამბედაობა თუ მართლა ბოროტი არ ხარო, თქვა რომ ეს მე წამოვიწყე. მაგრამ იყო ჩუმად სანამ გამოძიება მასამდე არ მივიდა. რა მოხდა მერე რა პასუხისგება იყო ეს არ ვიცი, მაგრამ ის ვიცი რომ მანამდე ამბობდნენ რომ Google-ში თუ არის რამე მისი წაშლა არ შეიძლება, რადგან ასე თურმე შესანიშნავად შეიძლება. აიძულა Google პროცესი ჰქონდა, უარს ამბობდნენ, ყველაფერი წააშლევინა, ისე რომ ეხლა მადლობა ღმერთს ამ ქალის სახელს თუ დაწერთ, არ ამოვა ეს სასწაული დამამცირებელი ინფორმაცია. ისე რომ აი ამ მანიპულატორს და ეხლა იცი სხვანაირად როგორ შეიძლება დაერქვას, იმიტომ თუ მე გაბრაზებული ვარ და ეს მანიპულაციის უნარი ჩემში გამჟდარი არ არის, ხომ შეიძლება დავწერო კრიტიკული პოსტი, ხომ შეიძლება ჩემი ბრაზი სხვანაირად გამოვხატო, ხომ შეიძლება ვთქვა რომ ის არ არის კარგი ადამიანი, ის არ არის კარგი პოლიტიკოსი და ფაქტებით ჩამოვწერო, მაგრამ აი მის ყველაზე ძვირფას ადამიანს, იმიტომ ამ პრეზიდენტს, როგორც ვიცი, დედმამა ადრე დაღუპული ჰყავდა, მის ერთ-ერთ ახლობელ ადამიანს იღებს სამიზნედ და ყველაზე წმინდას მის ოჯახს და სვრი ტალახში, ისე რომ აი აქაც კი აი გერმანიაში წლები დაჭირდა. წარმოიდგინეთ, გონი 2-3 წელი დაჭირდა, სანამ ეს ყველაფერი დალაგდა, გაირკვა და აი ამიტომაც ჩვენთან კიდევ უფრო დიდი და მეტი ალბათობა არის და ვფიქრობ, რომ ის წესი რაც მე მაქვს, გონი რომ ესე ვფიქრობ, რომ ყველამ უნდა შემოიღოს, რომ დავიჯეროთ ის, რასაც ხედავთ, ვუყუროთ პირველად წყაროს, შევიქმნათ ჩვენი აზრი და როცა ვატყობთ, აი დავაკვირდეთ, ვინ ცდილობს ჩვენში დანაშაულის შეგრძნების გაჩენას. ვინ ცდილობს რომ მსხვერპლის როლით თავი შეგვაცოდოს. ვინ ცდილობს რომ როცა რაღაც თემაზე ვართ, ეს თემა უცებ ესე ჩაჭრას და სულ თავისი სურვილით სულ სხვა თემა შემოიტანოს. აი ამ შემთხვევაში, ამ ბოლო შემთხვევაში და ეს ძალიან იშვიათი არის ეს გერმანულ სივრცეში, ულამაზოდ თვლება, სიტყვის ესე ჩაჭრდა შენი თემით შემოვართნა, უნდა გავჩერდეთ და ვთქვათ, რომ აი შენ ეხლა მე შემაწყვეტინე და ჩემი თემიდან მოინდომე ჩემი გადართვა. არა და მე საუბრობდი ამაზე და ამაზე. ესე იგი, ჩვენ უნდა იმ ადამიანებს, რომლებიც არ არიან შეგნებულად მანიპულატორები, მაგრამ ეს პროგრამა სოციალიზაციის მეშვეობით აკრეფეს, დავეხმაროთ. თუ გაიგო, თუ ის გავარკვიოთ თავაზიანად, იქნება ორი ვარიანტი პასუხის. ერთი ვარიანტი, რომ კიდევ უფრო მეტ მანიპულაციაზე წამოვა, ესე იგი, აქ უნდა შევწყვიტოთ ჩვენი მცდელობა. მეორე პასუხი იქნება შედარებით რბილი, შეიძლება შეცვლილებაც, შეიძლება კითხვებიც, აი აქ უნდა განვმარტოთ, რომ ეს არის მანიპულაცია და ვგთხოვ, რომ შემდგომში, ჩვენს შემდგომ კომუნიკაციაში ეს მეთოდი არ გამოიყენო და გისურვებთ წარმატებას, გისურვებთ რომ უმეტესად პოზიტიურ, გულწრფელ და აი შუბზე ძარღვის მქონე ადამიანებთან გქონდეთ საქმე, მაგრამ ეს სამყარო არის დუალური, შავი, თეთრი და მათ შორის ბევრი ფერები და ჩვენ
არ შეგვიძლია წინასწარ ვიცოდეთ თუ რომელ მგელს ყვებავს ესა თუ ის ადამიანი თავის თავში და ამიტომაც ჯობია ფოკუსი გავაკეთოთ პოზიტივზე, მაგრამ გვახსოვდეს, რომ შესაძლებელი არის, გვახსოვდეს, რომ ჩვენს პასუხისმგებლობაში არის ჩვენი თავის დაცვა, ჩვენი თავის ენერგეტიკული დაცვა და იმაზე ზრუნვა, რომ სხვისმა ენერგიებმა ჩვენ იმ ჩრდილოვან მხარეს არ გაგვიყვანოს და გისურვებთ თამაში წარმატებებს. კარგად გრძანდებოდეთ.